წლის ბოლო, ანუ სეზონის ბოლო გადაცემას ვასრულებთ ჩვენს არაჩვეულებრივ მეგობრებთან ერთად, რომლებსაც პირველი არხის მაყურებლები იცნობენ ძალიან კარგად. ანასტასია ვასაძე, ოთო ბაზერაშვილი. ანასტასია გახლავთ 2023 წლის ანუ წლევანდელი რანინას გამარჯვებული. ოთო კი გასული სეზონის, ანუ 2022 წლის ფინალისტი იყო. მოგესალმებით და მადლობა, რომ ჩვენთან ხართ. მადლობა, რომ მოგვიწვიეთ. Ზაფხულის პერიოდი ყველასთვის საყვარელი პერიოდი არის და განსაკუთრებით მიყვარდა მე ეს პერიოდი სკოლის მოსწოლის ასაკში ხო არ დადეგები არის ისვენებ და სადაპირებ დასვენებას რა გეგმები გაქვთ ზაფხულში ჯერ ამით დავიწყოთ საუბარი და შემდგომ უკვე გავაგრძელებთ მე ზაფხულში ვაპირებ საგურამოში წასვლას უბრალოდ საგურამოში წავედი უკვე აჰა აგარაკზე და შეიძლება ბათუმშიც გავიარო ძალიან კარგი ეთო მე ზოგადად ამ დრო არ მშება მაგრამ აი სიმღერიდან გასტროლები მაქვს პრაღაში ისრაელში შავნაბადიდან მიდივარ გადასარევი ძალიან კარგი შვენიერი ანასტასია შენ გაქვს უდიდესი პასუხისგებლობა წელს ჩვენს მაყურებელს შევახსენებ კიდევ ერთხელ რომ ის გახდა რანინას გამარჯვებული შესაბამისად ევროვიზიაზე საქართველოს ხმა იქნება სწორედ ანასტასია თუ დაიწყე უკვე სამზადისი თუ ჯერ ისვენებ და სექტემბრიდან როგორ არის გეკვა ისვენებ და სექტემბრიდან დაიწყებ თუ უკვე სამზადისი და სიმღერასაც განერიულობ არა ძალიან კარგი. თავდაჯერებულობა ძალიან მნიშვნელოვანი არის. ოთო, შავნაბადასთან ერთად ახსენი შენ ტურნე. რამდენიმე კონცერტი გექნებათ ევროპაში, ხო? როგორც ვთქვი, ეს ყველაფერი ზაფხულში მოხდება. დიახ. პრაღა თქვი, ისრაელი, ეს ორი არის თუ კიდე არის რამდენიმე? და ბაქო. ბაქო. შვენიერი. შესანიშნავი არის. ხო, შესანიშნავად დაგიგეგმავთ მთელი ზაფხული. და ჩვენთან რატომ არიან ხო იციან ახლა ბავშვებმა რაც თავარია უნდა დავასრულოთ თქვენი არაჩვეულებრივი შესრულებით ჩვენი გადაცემა სეზონი რა უნდა შეასრულონ ნატრის ხე უნდა შეასრულონ თუ არ ცდები იმიტომ რომ საოცარი დუეტი იყო რანინაზე და საოცარი დუეტის განმეორებით მოსმენის შესაძლებლობა გვექნება ახლა ჩვენ სამსობაში ლანა დავამშვიდობთ მაყურებელს არამხოლოდ დროებით ანუ ხვალამდე არა სეზონის ბოლო გადაცემა არის მეგობრებო და ეს ასე რომ ჩვენ ერთმანეთ შევხვდებით სექტემბერში მანამდე მინდა გისურვოთ ძალიან საინტერესო შემოქმედებითი ჯანმრთელი და შვიდობიანი ზაფხული ჩვენ სექტემბრამდე გემშვიდობებით. და მადლობებით უნდა დავასრულოთ, რა თქმა უნდა, ჩვენი სეზონი. უდიდესი მადლობა თითოეულ თქვენგანს, რომ დღეს იწყებდით ახალ დღესთან ერთად და რვის ნახევრიდან 10 საათამდე იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენამდე ადამიანებისთვის, ყოველს ბედნიერ წარმატებულ ზაფხულს გისურვოთ. ჩვენ კი სექტემბრიდან, რა თქმა უნდა, ისევ დაგიბრუნდებით, განახლებული ძალებით, განახლებული გადაცემით და შემოგთავაზებთ ბევრ საინტერესო რამეს. ბატონო, დაი გიტოვებთ არაჩვეულებრივ ანასტასიას და ოთოს. Kismet. ნატვრამი ხდებოდა ნატვრის ხე